კუდიანი ვარსკვლავები, ანუ კომეტები. ერთ-ერთი ისეთი ობიექტებია, რომლებიც საინტერესო შოუს აწყობენ ხოლმე ღამის ცაზე. კომეტები მზის გარშემო წაგრძელებულ ორბიტაზე მოძრაობენ და სათავეს ჩვენი სისტემის განაპირა რეგიონებიდან, კოიპერის სარტყელიდან ან ოორტის ღრუღლიდან იღებენ. კომეტა ფაქტობრივად ყინულის ბურთია, რომელიც ქვებს, მტვერსა და სხვადასხვა აირებს შეიცავს. როცა ეს ბურთი მზეს უახლოვდება, ყინული დნობას იწყებს და გამოთავისუფლებული მტვერი და აირები მზის საპირისპირო მიმართულებით კომეტის ბრწყინვალე შლეიფს ერთ ან რამდენიმე კუდს ქმნიან. კომეტის კუდი შესაძლოა მილიონობით კილომეტრზე იყოს გადაჭიმული და ზოგიერთი მათგანი შეუიარაღებელი თვალითაც მშვენივრად ჩანს ღამის ცაზე. ასე რომ თუ კუდიანი ვარსკვლავი დაინახე, სურვილის ჩაფიქრებას წინ არაფერი ეღობება. თუმცა გახსოვდეს, რომ იქ შორს უბრალოდ ყინულის ბურთი მზესთან ზედმეტად ახლოს აღმოჩნდა. კოსმოსისა და ასტრონომიის შესახებ მეტი საინტერესო ინფორმაციისთვის გამოიწერე ჩვენი არხი და დაელოდე სიახლეებს.